სულ 10-20 წლის წინ შაკიკი 19 სხვადასხვა ფორმისგან შედგებოდა. 20 წლის წინ სულ 9 ფორმა იყო ოფიციალურად აღწერილი. დღეს იგი უკვე 29 ფორმას მოიცავს. ანუ რა მოხდა? გამრავლდა შაკიკი? ალბათ არა. ახალია, რა თქმა უნდა არა. მაგრამ დაიხვეწა მისი სადიაგნოზო კრიტერიუმები, დაიხვეწა ის სადიაგნოზო პირობები და სიზუსტე, დაგროვდა მასალა, გაიყო სისტემების მოცვის მიხედვით და დღესაც ძალიან პოპულარულია და ძალიან საჭიროა შაკიკის საკითხი. არავინ არ იცის 24 საუკუნის წინ რამდენი იყო სტატისტიკურად, მაგრამ ეს კია, იგი ძირითადად უფრო განვითარებული ქვეყნების პრეროგატივაა. იგი გავრცელებულია უფრო მეტად ამერიკაში, ევროპაში და საქართველოს მიეკუთვნება მაღალი გავრცელების ქვეყნებათა რიგს. ჯანმრთელობის ოფიციალური მონაცემებით ყოველი მეათე ადამიანი, ანუ ყოველი მეათე მსოფლიოს მოქალაქე შაკიკით უნდა იყოს დაავადებული. მაგრამ რა ხდება? განა ასეთი ხშირი ავადმყოფობა მოსწავლებს კაცობრიობას, სასვავს არამც და არამც შაკიკით შეპყრობილი ადამიანები აღწევენ წარმატებებს, ხდებიან პრეზიდენტები, ცნობილი მხატვრები, მსახიობები, კომპოზიტორები, სპორტსმენები, მეცნიერები და ის არ არის სრულიადაც არ არის მეფეთა ან დედოფალთა დაავადება, ის უბრალოდ მათი ცხოვრება უფრო მეტი მეისტორიე მოგვითხრობს და ეგრეთ წოდებული უბრალო ადამიანების ისტორიას ნაკლებად ჩაუღმავდება ხოლმე. ზოგჯერ ეპისტოლარული ჟანრი იქნება ის თუ წერლობა თუ რომანები, რომელშიც ეს მაღალი რანგის საზოგადოების წარმომადგენლების თავის ტკივილზეა საუბარი. თავის ტკივილი ზოგადად ყველაზე გავრცელებულ ტკივილთა შორის მოიხსენიებენ. სინონიმათაც იქცა თავი ამატკივა იმდენიმე საუბრა, რადგინდა ეხა თავის ატკივება. თავის ტკივილი ეს არის პასუხი ყველა იმ არასასურველ ემოციაზე, ზოგჯერ პირიქით სიხარულზეც კი და მოყვება იგი შიმშილს, გაციებას, ნაბახუზებზე ყოფნას, გადაძაბვას, ტრავმას და ასე შემდეგ. მაგრამ შაკიკი ამ თავის ტკივილთა შორის ყველაზე გამორჩეულ ადგილს იჭერს და თუ დედოფალთა ხვედრი არ არის განსაკუთრებულად შაკიკი, თავის ტკივილთა შორის მას ნამდვილად დედოფლად მოიხსენიებენ. შაკიკი ეს არის ქრონიკული ავადმყოფობა, ის გენეტიკური მიკუთვნების დაავადებათა რიგშია, გენეტიკურად განპირობებული დაავადება, მაგრამ სიტყვა გენეტიკური აქ გარკვეული სიფრთხილით განპირობებული ჩაურთეთ, ვინაიდან ეს არის დეტერმინებული ქართული შესატყვისი. ანუ გენეტიკურად დეტერმინებულ დაავადებას ეძახიან, რამე თუ გენეტიკური განწყობა შეიმჩნევა, მაგრამ არ შედის უცილებლად გენეტიკით გადაცემულ ავადმყოფობათა ნუსხაში. დაახლოებით 70%-ში შეინიშნება სისხლით ნათესავებში ისეთივე ფორმების, ისეთივე თავის ტკივილის არსებობა. მაგრამ იგი ხშირად უდიაგნოზოდ რჩება და მხოლოდ კარგი ჩაძიება გაახსენებს ხოლმე ზოგჯერ ჩვენს პაციენტს, რომ ბებოს შეკრული დადიოდა, რაღაც წამლებს სვამდა, სულ წუწუნებდა თავის ტკივილის გამო, იყო თვეში რამოდენიმე დღე, როდესაც იგი სინათლის შუქს არ ენახებოდა, იწვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა არის შაკიკი? შაკიკი ეს არის ქრონიკული ავადმყოფობა, როგორც უკვე ვთქვით, ეს არის შთამომავლობით გადაცემული ავადმყოფობა და პერიოდულად წარმოგვიდგება შეტევებით. ძირითადად, რა თქმა უნდა, აქ წინა პლანზე მოდის თავის ტკივილი, მაგრამ შაკიკი ეს არ არის თავის ტკივილის სინონიმი და არც ტოლობის ნიშანი შეიძლება დაუდოთ და არც აუცილებელი სიმპტომია შაკიკის თავის ტკივილი. სწორედ ამიტომ დიდი შეცდომების სათავე სწორედ აქ უნდა ვეძებოთ. ყველაზე დიდი შეცდომის სათავე, რატომ არ ისმება დიაგნოზი
დროულად ეს არის ზუსტად ის, რომ სრულად არ არის აუცილებელი შაკიკის შეტევა წარმოდგენილი იყოს თავის ტკივილით. ანუ აქედან დასკვნა არსებობს შაკიკის უტკივილო ფორმები, უფრო მეტიც შაკიკი თავის ტკივილის გარეშე, რომელსაც ხუმრობით ეძახიან თავის ტკივილის გარეშე, არის ერთ-ერთი ფორმა შაკიკისა და ის სრულიადაც არ არის უცხო, მაგრამ უცხოარი ქართველი საზოგადოებისათვის ცოტა ყურსჭირის ეს ამბავი. ასევე ზოგჯერ გაიკვირვებენ, როდესაც შეიძლება მუცლის ტკივილით იყოს შაკიკის შეტევა წარმოდგენილი, შეიძლება მხოლოდ თავბრუხვევით იყოს წარმოდგენილი, ზოგჯერ თუმცა ეს იშვიათად კისერბრუდობაც არის.